ჩვენი მუშაობა დაკავშირებულია ძალიან მაღალი ზრდასთან. ეს ჩვენ ხელმძღვანელობა ჩვენზე უკეთ უნდა იცოდნენ, მე მგონი და უკვე გარკვეული უნდა იყვნენ. და ამიტომ ის თანხა, რომელსაც მიხდიან, არის ძალიან მცირე. და სასე მინიმალურ მოთხოვნებს არ აკმაყოფილებს. მე იქიმი არ უნდა ვიყოს სიგარების ზღვარს ქვემოთ. მე მჭირდება ღირსეული ხელფასი. მე მუშაობ ძალიან მაღალი რისკის მქონე სამსახურში. ამიტომ მჭირდება ღირსეული ხელფასი და ძალიან თხოვ ყველას. გულით მოეკიდონ ამ ყველაფერს და მოგვიმატონ. თქვენ ამ მოთხოვნით არაერთხელ მიმართეთ როგორც თქვენი სამსახურის ადმინისტრაციას, ასევე ჯანდაცვის სამინისტროთ ქონდათ მოლაპარაკებები, თუმცა უშედეგოდ დასრულდა. ახლა რა ზეოდებით, როგორია სამოქმედო გეგმა? შეჯერობით აქციებს გეგმართ და მე ალბათ დავაანონსებ იმას, რაც საჭირო. არ მინდა რომ რადიკალურ გადაწყვეტებამდე მივიდეთ. ეს ჩვენ პასუხისგებლობა ჩვენ შეგნებული გვაქვს, საკმაოდ კარგად ვიცით რა რისკებთან გვაქვს დაკავშირებული და ამიტომ არ მინდა რომ რადიკალურ გადაწყვეტებამდე მივიდეთ. მანამდე ძალიან თხოვ ჩვენ ხელმძღვანელობას და აკმაყოფილოს ჩვენი სამართლიანი მოთხოვნები.